და სახელმწიფომ კი თავის მხრივ ის მაგივრად რომ რაღაცა დახმარება გაუწიოს ამ ოჯახს გააკეთა ის რომ 3000 ლარით დააჯარიმა და ეს ჯარიმები ყოველდღურად იზრდება. მან განახორციელა უნებართვოდ ხის საცხოვრებელი სახლის შენებლობა, რაზედაც მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად დაჯარიმდა 3000 ლარით და დადგინდა ის მერ განხორციელებული შენებლობის დემონტაჟი. შეუძლია მას რომ გაასაჩივროს სასამართლოში. სასამართლოში განხილვის დროს ამ აქტის მოქმედება შეჩერდება შესაბამისად სასამართლო დავის დასრულებამდე არ ეკისრება ვალდებულება რომ ეს თანხა გადაიხადოს და სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ თქვა თუ სასამართლო დატოვებს ზალაში გადაიხდის თუ არა და მასში გაუქმდება.